გამარჯობათ მეგობრებო, როგორ ხართ, როგორ მოგიკითხოთ, დიდი იმედი მაქვს, რომ კარგად ხართ. მოკლედ, დღეს გვექნება საუბარი ასტროლოგიაზე, თუ რა ელოდება ტყუპებს 2026-ში და გთხოვთ, რომ გადახვიდეთ ჩემს YouTube არხზე, გამოიწეროთ ის, გაუზიაროთ მეგობრებს, დაალაიქოთ, დააკომენტაროთ და დააფიქსიროთ თქვენი აზრი. ასევე გამოცდილება, ვინც უსმენდით წლების განმავლობაში ჩემს პროგნოზებს, რამდენად ემთხვევა, რამდენად არ ემთხვევა, ზოგადად რაზე ისურვებდით მოსმენას, რა თემატიკაზე, მოკლედ ველი თქვენს უკავშირს. ესე იგი, პირველ რიგში დავიწყოთ ტყუპებო რეტროგრადული მერკურით. მაშ 2026-ში სამჯერ გვექნება რეტროგრადული მერკური, პირველი იქნება თევზების ნიშანში, 26 თებერვალი, 20 მარტის პერიოდი, მეორე კირჩხიბში 29 ივნისი, 23 ივლისის პერიოდი და მესამე მორიელი 24 ოქტომბერი, 13 ნოემბრის პერიოდი. მოკლედ, ამ ვიდეოსთან ერთად გირჩევთ, რომ უყუროთ კიდევ 3 ვიდეოს, ანუ პირველი საერთო მიმოხილვა წლის, მეორე თქვენი მთვარის ნიშანი და მესამე ასცენდენტი. და რა თქმა უნდა, თქვენი მზის ნიშანი. ესე იგი 4 ვიდეო ჯამში. მაშ რეტროგრადული მერკურის დროს, რა თქმა უნდა, ახალ საფრთხეს არ ვიწყებთ. კარგია რომ დავხვეწოთ ძველი, დავუბრუნდეთ ძველს, დავამუშაოთ ძველი საკითხები. ორი სიტყვით თუ ვიტყვით, ეს იქნება დაბრუნება ძველთან, გახსენება, ანუ თავს გაგახსენებენ ძველი პიროვნებები, ანუ ადრე რო გქონდათ ურთიერთობა ძველი საკითხები, მათ შორის თუ რამის გამოწერა გინდათ და ასე შემდეგ, ყიდვა, მით უმეტეს ძალიან ძვირიანის, გირჩევთ რომ მაინც ახლა ამ რეტროს პერიოდში არ დაამთხოვეთ, იმიტომ რომ ან დაგვიანდება, ან საკმაოდ გვიან ჩამოვა, ან შემდეგ რეტროზე ჩამოვა და მოკლედ ეცადეთ რომ ყველა ეს პერიოდი გამოიყენოთ ძველის დასახვეწად. შემდეგ არის ვენერა. რეტრო ვენერა იქნება 3 ოქტომბერი 14 ნოემბრის პერიოდში. ამ დროს არ ვიწყებთ ახალ ურთიერთობებს, მით უმეტეს თუ დავიწყეთ ახალი ურთიერთობა, იცოდეთ რომ ეს იქნება საკმაოდ ხანმოკლე, რადგან თუ გამონაკლისი ყოველთვის არსებობს და ეს გამონაკლისი ყოველთვის თქვენი პირადი რუკა არის, რა ხდება თქვენ პირად რუკაში, მაგრამ საერთო ჯამში მალევე მთავრდება ხოლმე რა რეტრო მერკურის დროს დაწყებული ურთიერთობა, ენადავება. და ხელს არ ვაწერთ მით უმეტეს. ქორწილი შეიძლება, უბრალოდ იცოდეთ რომ რაღაცა ხარვეზები იქნება რა, რაღაც დაგავიწყდებათ და ასე შემდეგ. შემდეგ ეს რეტრო მერკური თქვენს მე-6-ე, მე-5-ე სახლში იქნება. ანუ როგორ ხდება იცით, ანუ ერთი სახლიდან გამოდის, მეორეში შედის და ანუ ეს თემატიკა იხება ორივე სახლს ხოლმე. ეს არის თქვენთვის, აი ნახეთ თან როგორ მნიშვნელოვანი საკითხია, რომ სიყვარულის ანუ რეტროგრადულობა ზუსტად ანუ გარდა იმისა, რომ ვენერა თვითონ სიყვარულს მართავს, ამასთან ერთად სახლიც კი მიუთევს იმაზე, რომ გათამაშდება შემდეგ ნაირად, რომ იქნება ძველი ურთიერთობების, ძველი ადამიანების გახსენება, დაბრუნდებიან ძველი შეყვარებულები, სექსუალური პარტნიორები იქნება თუ საყვარლები, ანუ ძველი გაგახსენებთ თავს. ეხლა აქ რო რაღაც დახუროთ ან პირიქით განაახლოთ ძველი, ეს შანსია, მაგრამ რამე ახალი არა ამ მიმართულებით. მეორეს მხრივ, ასევე თავს შეიძლება იჩენდეს რაღაცა ბავშვთან დაკავშირებული, შვილთან დაკავშირებული, ბავშვთან დაკავშირებული რაღაცა ძველი სიტუაციები, ხო? გარდა ამისა, რაღაცას თუ სცენაზე გამოდიხართ, ისევ შემოგთავაზებენ, რომ აი იცით რა, იქნებ სცენაზე გამოხვიდეთ, რაღაც ძველს მიუბრუნდეთ, ძველთან დაკავშირებული. და ისე რა ქვია, და იქნება ახალი შემოთავაზებებიც, უბრალოდ აი გადაახარისხეთ, რეტროს არ დაამთხვიოთ ეს. აქეთა მეორეს მხრივ, მეორე მხარეს იქნება ჯანმრთელობა, შინაური ცხოველები და მაშ ისა ყოველდღიური მუშაობა. რაღაცა ძველ რუტინას დაუბრუნდებით დიდი ამ რეტროს პერიოდში, ძველ რუტინას დაუბრუნდებით, ძველ სამსახურისგან შემოთავაზებას. ასეთი საინტერესო მოვლენები გელოდებათ რეტრო მერკურის დროს. ეხლა მარსზე ვიტყვი, რომ მარსი თქვენს ნიშანში, სადაც მაქსიმალურად იკაშკაშებთ, იქნება 29 ივნისი 12 აგვისტოს პერიოდი და მაქსიმალურად შეგიძლიათ გამოიყენოთ თქვენი საქმეების მოსაგვარებლად და რაღაც ყურადღების ცენტრში იქნებით და გამოგივათ ძალიან ბევრი რაღაც.
იუპიტერი ბედნიერების პლანეტა შედის თქვენს მეორე სახლში. უფრო სწორად მაპატიეთ, ესე იგი 30 ივნისამდე იქნება თქვენს მეორე სახლში და შემდეგ 1 ივლისს იქნება უკვე პირველ სახლში. ეხლა ნახეთ რა მაგარი ერთ-ერთი იღბლიანი ნიშანთაგანი ხართ 2026-ში და რატო? იუპიტერი რომ ნებისმიერ სახლშიც არ უნდა შედეს აფართოებს იმ სფეროს. შესაბამისად ამისა 6 ივნისამდე გაქვთ ფანტასტიკური შანსი რომ დიდი შემოსავლები გქონდეთ, რაღაცა ვიღაცამ დაგაფინანსოთ, მოიგოთ თანხა და მოკლედ ძალიან რესურსულები იქნებით, ძალიან დიდი რესურსი გექნებათ, ენერგია გექნებათ და შესაბამისად შეგიძლიათ რომ ძალიან კარგად გამოიყენოთ ეს პერიოდი. შემდეგ უკვე 1 ივლისი არის მომენტი, როდესაც იწყება კითხვები ვინ ვარ მე, რა მინდა მე, როგორ მინდა გამოვიყურებოდე და მაქსიმალურად ეცადე რომ კარგად გამოიყენოთ, იმიტომ რომ თუ ეს არ გამოიყენეთ და მიუშვით ისე, მაგალითად თუ არ გინდათ წონაში მომატება და ეს მომენტი არ გამოიყენეთ, მოიმატეთ წონაში. მაგრამ თუ გინდათ რომ აი სასურველი სხეული მიიღოთ, ეს მშვენიერი შანსია იმისთვის, რომ ზუსტად ის პიროვნება ჩამოაყალიბოთ თქვენ თავში, ზუსტად ის სხეული მიიღოთ, ვიზუალი მიიღოთ, რაც თქვენ გინდათ. და მოკლედ საკმაოდ განვითარებთ იუპიტერის თქვენ პირველ სახლში ყოფნა. ბევრ ნიშს აღმოაჩენთ საკუთარ თავში. სატურნი 15 თებერვალს შედის თქვენს მე-11 სახლში, ძალიან ბევრი კომუნიკაციების დალაგება, დაწყობა, უფრო მეტი უნარი, ისეთ ტყუბებს არ გიჭირთ ახლა კომუნიკაცია ზოგადად, მაგრამ აი უფრო დახვეწილი იქნება ეს ყველაფერი და რაღაცა სტრუქტურირებულად დალაგებული. ინტერნეტთან ურთიერთობა ადამიანებთან, მიზნებთან, ანუ უკვე ზუსტად გეცოდინებათ რა გინდათ და რატო გინდათ, იმიტომ რომ მიზნებს დასახავთ და მიხვდებით მართლა რომელი მიზანია თქვენი და რომელია თქვენს ანუ თავს მოხვეული, მოდი ასე ვთქვათ. მეგობრებთან ურთიერთობა, როგორც თქვი, ანუ ფართო თქვენი წრე საკმაოდ გაიზრდება. გაიცნობთ ისეთ ადამიანებს, რომლებიც განგავითარებენ, გაიცნობთ ისეთ ადამიანებს, რომელთაც საერთო ინტერესები გაქვთ, მოკლედ, როგორც ხედავთ, ძალიან მაგარი წელი გელოდებათ. ეხლა ურანი თქვენს პირველ სახლში 7 წლით იქნება და აქამდე იყო, ესე იგი, მე-12 სახლში, ეს იცვლის ნიშანს, ესე იგი 28 აპრილს. მაშინ აქამდე, ანუ აპრილამდე შეგრძნებები იქნება შემდეგი, რომ უცაბედი მოვლენები, უცაბედი დანაკარგები, უცაბედი მომატებები, ანუ ყველაფერი უცებ თქვენთან მოულოდნელად დაუგეგმავად შემდეგ მიმართულებებში იყო ჯანმრთელობის პრობლემები, გინდ მავნე ნივთიერებებთან დამოკიდებულება, ციხებთან ურთიერთობები, ზოგადად რელიგიასთან ინტუიციის სიძლიერე და ანუ ეს როგორი იყო, ანუ რაღაც სულ კი არ იყო, ეს არის მომენტი, როდესაც ხანდახან ძალიან რო გრძნობთ, რომ ინტუიცია ძლიერი გაქვთ და ხანდახან გრძნობთ, რომ თქოს საერთოდ არაფერს არ გრძნობთ, ანუ მოკლედ ესეთი ვითარება ურანის ხო მასშტაბების გაზრდა, ემიგრაცია, აი ყველაფერი ეს. და ეხლა პირველ სახლში რომ გადავანახეთ უცაბედი ცვლილებები, აი მე ამას როგორ ვაკავშირებ, იცი, შეიძლება აი უცებ ძალიან დიდი мотиваცია გქონდეს, რომ აი ეხლა უნდა დავიწყო ვარჯიში, პირობითად ვამბობ ამას უტრირებულად, უცებ ამის ენერგია იგრძნობ და უცებ დაკარგოთ ამის ენერგია და ვერ მივხვდეთ რა მოხდა. აი ამ კუთხით, მაგრამ ესე იგი იცოდეთ, რომ ეს არის ურანის ეფექტი და ყველაფერი ეცადეთ, რომ თავი უფრო მეტად აკონტროლოთ, მოდი ასე ვთქვათ. და გარემო და სულიერ მდგომარეობას არ მისცეთ უფლება, რომ გააკეთოთ ის, რაც თქვენ საბოლოო მიზნებამდე მიგიყვანთ. ესე იგი, როგორც თქვი, ურანი ასევე პირველ სახლში არის, რომ აი აქამდე ცხოვრებაში რო არ გქონიათ განსხვავებული იმიჯი, ხო, რაღაცა სტანდარტული, სულ რო ერთ და იგივე იმიჯზე იქნებით, ეხლა უცებ მოგინდებათ, რომ იცი რა, აპრილის მერე, რომ აი საერთოდ არც კი რო თქვენგან არ მოელოდით ისეთი თმის ვარცხნილობა, ისეთი ვიზუალი, ისეთი იმიჯი და ყველანაირად თვალშისაცემად განსხვავებული იქნებით ამ მიმართულებით. ასევე ძალიან უცაბედი ცვლილებები, ანუ როგორც ჩანს თქვენ 2026-ში ძალიან ბევრი ფასეულობა შეგეცვლებათ და ეს არ იქნება, აი წამებში იქნება რა, რაღაცა უცებ რაღაცა იმდანად ხშირად შეგეცვლებათ ეს ყველაფერი, რომ რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს იმისთვის, რომ სატურნმა შეძლოს თქვენი საბოლოო ფასეულობების დანახვა.
შემდეგი არის, ну, რა თქმა უნდა, როგორც ვამბობ, ეცადეთ, რომ აქ ჯანმრთელობას ყურადღება მიაქცევთ, იმიტომ რომ აი ეს უცაბედი ფასეულობების ცვლილება და არჩევნები, მოდი ასე ვთქვათ, ხო? თქვენ ჯანმრთელობაზე შეიძლება ცუდად აისახოს. ახლა მაგალითად, უცებ მომინდა რომ მოდი გავსინჯო, აბა რაღაცა მავნე, ნივთიერება და აბა როგორი იქნება ეს? და ამ დროს და გონიათ რომ არაფერი არ იქნება, რეალურად იქნება. ანუ ძალიან დაარტყავს თქვენ ჯანმრთელობას. ამიტომ მაქსიმალურად მავნე ჯანმრთელობის მავნე ნივთიერებები იქნება თუ ნებისმიერი რამ შორს დადეგით. იმიტომ რომ ურანი ელვასავით ესე გაცდუნებთ ხოლმე. так, ჩვენ გვინდა ახლა ნეპტუნი იქნება თქვენს მე-11 სახლში 27 იანვარი, ან 14 წლით იქნება ის საკმაოდ დიდი დროით. თქვენს მე-11 სახლში ნეპტუნი არის პლანეტა, რომელსაც საზღვრები არ გააჩნია და შესაბამისად ამისა ძალიან ბევრს იმოძრავებთ 2026-ში. ეს არ იქნება სტატიკური მდგომარეობა, ეს არ იქნება რაღაცა სტაბილური, ანუ ძალიან ბევრი გარემო ცვლილებები, ადამიანებთან ცვლილებები, ანუ ძალიან ბევრი ადამიანი მოვა თქვენ ცხოვრებაში და ძალიან ბევრი ადამიანი წავა თქვენ ცხოვრებიდან. შესაბამისად ამისა, ეს იქნება პერიოდი, ჯერთი ანუ ნეპტუნის აკყოფნა მიუთითებს იმაზე, რომ ძალიან ბევრი ტექნიკური უნარები გექნებათ. ანუ ზოგადად შეიძლება ტექნიკის მიმართ ძალიან კარგად ხართ, მაგრამ ეხლა უფრო მძაფრად კარგად გაიგებთ და უფრო კარგად დაგემორჩილებათ, მოდი ასე ვთქვათ, ნებისმიერი ტექნიკა. რის მიმართაც ინტერესი გაქვთ, ეს იქნება ინტერნეტ სივრცეში, შეიძლება პოპულარობა იყოს, ანუ ცნობადობა იყოს, ხო? და აშკარად ჩანს, რომ იმაზე მეტი ხალხი გაგიცნობთ ადამიანები, ვინც აქამდე გიცნობდათ, რამდენიც აქამდე გიცნობდათ. ანუ შეგრძნება, რომ ყველაფერი შეგიძლიათ, შეგრძნება, რომ ყველაფერი გამოგივათ, შეგრძნება, რომ ნებისმიერი მიზანი, რაც არ უნდა დაისახოთ, ყველაფერი თქვენ ხელშია, ეს იქნება, ამას მოიტანს ნეპტუნი მე-11 სახლში. ბევრი მეგობრები, ბევრი გართობა, ბევრი დასვენება, ბევრი მუშაობაც, მაგრამ მუშაობა დასვენების კონტექსტში, ანუ აი რო აკეთებ იმ საქმეს, რაც შენ სიამოვნებს და პლუს ამას კიდე ისვენებ და პლუს ამას შემოსავალიც გაქვს. შემდეგი არის პლუტონი თქვენს მე-9 სახლში. მე-9 სახლი არის, დიდი ხნით არის პლუტონი მე-9 სახლში. შესაბამისად, პარალელური იქ არის გრადუსული ცვლილებები, მეგობრებო, ანუ ყოველ წელს გარკვეულ გრადუსში შეეხება ტყუპებს, მაგრამ ყველას ეხება უბრალოდ მეტ-ნაკლებად და ყველაზე მეტად და მძაფრად მოქმედებს ზუსტად იმ გრადუსზე, რომელზეც იმოქმედებს წლებიდან გამომდინარე, ხო, ტყუპების. მაგრამ საერთო ფონი ტყუპებზე და მე-9 სახლზე შეიძლება ითქვათ, რომ პლუტონზე მე-9 სახლში ტრანსფორმაციული ენერგიები არის, აი ნახეთ როგორი თქვენი შინაგანი მეიცვლება აშკარად, იმიტომ რომ ჯერთი შეიძლება განათლება გამოიცვალოთ, თქვათ, რომ იცი რა, ეხა ეს ვისწავლე, ეს ჩემი არ იყო და მოდი ამასაც ვსდი, ან პირიქით თქვათ, ესეც ჩემია, მაგრამ კიდე რაღაც უნდა დავამატო, ანუ ბევრი განათლების მიღება და ეს განათლება არ იქნება ტრენინგის სტილში, ეს იქნება რაღაცა უნივერსიტეტის სტილში და რაღაცა უფრო ისეთი რა, ანუ სტატუსური, მოდი ასე ვთქვათ, რაც აი თქვათ დიპლომთან და იმასთან ასოცირდება. ასევე იურიდიული საქმეები ძალიან აქტუალური იქნება და ზოგადად სასამართლოსთან ურთიერთობა, კანონებთან ურთიერთობა ძალიან ისეთი დღის წესრიგში იდგება. ასევე დაძმებთან ურთიერთობა, მამასთან ურთიერთობა, თუ მამა არ გყავთ, მაშინ ტრავმები, ფსიქოლოგთან მუშაობა იმ მიმართულებით, როგორც არის ტრავმები, ბავშვური ტრავმები, კერძოდ მამასთან მიმართებაში. ასევე რელიგია, რაღაცა მსოფლმხედველობა, რელიგიის მიმართ დამოკიდებულება, რაღაცა სხვანაირად გადაახარისხებთ საერთოდ თქვენს აქამდელ აღქმას, მოდი ასე ვთქვათ. და შინაგანი ბრძოლები ამ მიმართულებით და მე რა თქმა უნდა საკუთარ თავზე გამარჯვება, ხო? ესე იგი, რა გამოგვჭა, მე მგონი იყო რელიგია ვთქვით, მამასთან ურთიერთობა ვთქვით, სასამართლო ვთქვით, განათლება ვთქვით, ბევრი მოგზაურობა, ბევრი უცხოელი, ანუ ბევრ უცხოელ ადამიანს გაიცნობთ, ანუ ხო ვთქვით, ახლა რამდენჯერ გავაჟღერებთ, რომ ეს იგი რამდენი ადამიანთა მიმოსვლა იქნება და აქ კიდევ ის იქნება პლუსი, რომ ბევრი უცხო ენოვან ადამიანთან გექნებათ, უცხო რელიგიის, უცხო კულტურის მქონე ადამიანთან გექნებათ შეხება. არ გამოვრიცხა, რომ შეიძლება ემიგრაციაც იყოს და ვთქვათ მოგზაურობა რა.
შემდეგი არის маш კარმული კვანძები, რომელიც თქვენს маш ეხლა მე-4 სახლშია და გადავა თქვენს მე-3-მე-9 სახლში 28 ივლისს. ეხლა რა ხდება? 28 ივლისამდე იცით რომ წელიწადნახევარია ხოლმე ეს კარმული კვანძების სახლთა ცვლილება, მოდი ასე ვთქვათ. თავიდანვე, ესე იგი, ივლისამდე იქნება სახლის რემონტის, დედასთან ურთიერთობის, სამშობლო მიწა, მეორეს მხრივ სტატუსის ცვლილება, კარიერა, ოჯახში სტატუსის ცვლილება, ეს იქნება საკმაოდ აქტუალური და დასალაგებელი და სამუშაო. მეორეს მხრივ, როცა უკვე ივლისში იცვლის, ეს იქნება მოკლევადიანი განათლება, მოკლევადიანი მანძილები, ტრენინგები, ესე იგი, როგორი განვითარება გაქვთ, ანუ სტატუსურად დიპლომის დონეზე ვითარდებით და აგერ უკვე ტრენინგების დონეზე მოკლევადიან ტრენინგების დონეზე, თან მაქსიმალურად განვითარებაზე ხართ ორიენტირებული. მე ძალიან მიყვარს ზოგადად ტრენინგები და განვითარება, შესაბამისად ნებისმიერი სახის განვითარებას ძალიან პოზიტიურად ვუყურებ. და ძალიან მიყვარს ტრენინგები ზოგადად. და მეორე იმით ერთ-ერთი უფრო სწორად ტრენერიც ვარ და ახლა ყურში არ მინდა რომ მოგჭრათ ამიმარო, აი დიპლომის დონეზე და ტრენინგები, ანუ უბრალოდ სახლები ასე განასხვავებენ, ანუ ეს არ არის ჩემი რაღაცა განსხვავება, ან სხვანაირად ხედვა. მიხვდით, აი მინდა რომ ეს განმარტო. როგორც ვთქვი, აქტუალური იქნება რა, ზოგადად აი ეს დაძმებთან ურთიერთობა, ვიღაცა თუ ძალიან გინდათ პრავა, აი ეს პრავის აღება, არ ვიცი, ან სწავლის დაწყება ამ მიმართულებით, მანქანების სისწრაფე, შემდეგ რელიგია, ანუ რაც ვისაუბრეთ რა, ანუ აღარ განმეორდებ, იმიტომ რომ საკმაოდ ანუ ზოგადად წლის მიმოხილვას როცა ვაკეთებთ, ანუ იმდენად მჭიდროდ არის ეს პლანეტების და ეს მოვლენებიც ერთმანეთთან დაკავშირებული, რომ ასეთი შეიძლება მაქვს ხოლმე ყოველთვის, რომ ერთი მეორეს აგრძელებს ჯაჭვურად რა და ამიტომ აღარ მინდა ხოლმე რომ ზედმეტად განმეორდე და მოკეთ საერთო ფონი მინდა რომ შევქმნათ. და დაბნელებებზე მინდა ვისაუბრეთ, ვთანხმდებით, რომ დაბნელებების დროს არის კულმინაცია ზოგადად და გვეხმარება რომ რაღაცა საბოლოო ჯამში მივხვდეთ, სად მივდივართ, რა გვინდა და როგორ გვინდა და წერტილი დასასმელი თუ არა, წერტილი დავსვათ, გასაგრძელებელი თუ არის, გავაგრძელოთ და ასე შემდეგ. უკაცრავად შესაბამისად ამისა, აი ეს დაბნელები გვეხმარება ამაში. პირველი დაბნელება იქნება 3 მარტს თქვენს მე-4 სახლში, ესე იგი რაღაცა კულმინაცია იქნება, საბოლოოდ ალბათ გადაწყვეტთ, სად გინდა ცხოვრება. ან რემონტი დასრულდება, რაღაცა კულმინაცია იქნება საცხოვრებელთან დაკავშირებით, მიწასთან, სახლთან, რემონტთან დაკავშირებით, სამშობლო, შეიძლება სამშობლოთან მიმართებაში თუ უცხოეთში ხართ ამ შემთხვევაში, ხო? და დედასთან ურთიერთობა. 28 აგვისტოს იქნება თქვენს მე-10 სახლში. ეს არის სტატუსი, როგორც კარიერული, ისე ოჯახური, რაღაცა კულმინაცია იქნება ამ მიმართულებით. 12 აგვისტო იქნება მე-3 სახლში. და ეს იქნება მეგობრებთან ურთიერთობა, ზოგადად ურთიერთობა, კომუნიკაცია, სისწრაფე, ტრენინგები, განათლება, კულმინაცია მიმართულებით და მე-9 სახლში იქნება 17 თებერვალს და ეს იქნება მოდი მე მიყვარს ხოლმე ეს მსოფლო მხედველობის ცვლილების კულმინაცია, იმიტომ რომ ბევრ რამეზე, როგორც სულიერზე და ძირითადად სულიერზე ბევრი წარმოდგენა შეგეცვლებათ და გექნებათ კულმინაცია. მოკლედ, მადლობა რომ მომისმინეთ. ალბათ თქვენ იცით, ვეცდები რომ მოკლე ვიდეოებიც დაგაწიოთ ხოლმე და ბედნიერი შობა ახალი წელი, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ და მინდა რომ 2026 წელი ყველასთვის ყოფილიყოს ბედნიერების, გაღიმების, სითბოს, სიყვარულის და ურთიერთგაგების წელი.